ალბათ ხშირად გინახავთ თბილისის ქუჩებში გადათხრილი გზები, რომლებიც თვეობით არ კეთდება. ალბათ ისიც გინახავთ ერთი და იგივე გზას ერთი თვის განმავლობაში რამდენჯერმე რომ აგებთ. რომელია ყველაზე საგანგაშო და საფრთხის შემცველი ცენტრალური მაგისტრალი თბილისში და რა საფრთხე ემუქრება მოსახლეობას? რაში და როგორ დახარჯა 150 მილიონი? თბილისის მერიამ და რა კორუფციულ სქემებზე საუბრობენ არასამთავრობოები და ოპოზიცია? ჩვენი რეპორტაჟი დავით ნარმანიას გზების ყვალდაკვალ სამწუხაროდ მაშინ როცა მერიაში ის ხდება, რასაც ეხლა ნახავთ დედაქალაქის მთავრობის მაღალჩინოსნები იმით არიან დაკავებულები, კონკრეტულად ვიცე-მერზე მაქვს საუბარი, ხმამაღლა ოცნებობენ არასასურველი გადაცემების გაქრობაზე ეთერიდან. ეს იქით იყოს და მოდით ერთად ვნახოთ ბელა ზაქარიძის ჟურნალისტური გამოძიება რა ხდება თბილისის მერიაში. სულ ავარიები ხდება, ბებო. სულ ავარიები. რატომ ეს არ აქვს თავისუფლება მაშინებს და სულ ავარიები? აი, ვერად ყოფ? ეს თუ ჩავარდი, ეს არ ჩავარდება? ეს გორგასლის 111-ია. თბილისი რუსთავის დამაკავშირებელი ცენტრალური მაგისტრალი. უკვე 1 წელზე მეტია გზა ჩაინგრა და თბილისის მერიას სამუშაოების დაწყების გეგმაც კი არ გააჩნია. მოსახლეობა შიშობს, რომ გზას ძირი მალე გამოენგრევა, ავტომანქანებს და სახლებს ჩაიყოლებს. შესაბამისად, მსხვერპლიც აუცილებლად იქნება. გზის დაზიანების გამო წელიწადზე მეტია ავტობუსების გაჩერებაც არ ფუნქციონირებს, რაც მოსახლეობას პრობლემებს უქმნის. გაჩერება იყო აგერ აქა, ჩაინგრა მიწა, ხალხს ეშინიათ არ გადავარდნენ, ბავშვები არ გადავარდნენ, ბავშვები დადიან. გარდა იმისა, რომ მერიას გზის რეაბილიტაციის გეგმა არ აქვს, კერძო მესაკუთრესაც ზიანის ანაზღაურებაზე უარი უთხრა. $30,000-მდე ზიანი მესაკუთრემ სწორედ ამ გზის ჩამონგრევის შედეგად მიიღო. ეს გზა რო ჩამოინგრა, 2 მანქანა დემენგრა და იმტრად მოყვა ქვეშ, შენობა დაინგრა, კაცშვილი არავინ არ მოსულა, მოდიან, მიდიან. ათასობით მანქანა გადის. და აი ეს მდგომარეობა გვაქვს. 1 წლის განმავლობაში გზა არის ჩავარდნილი. და რეალურად არავის არ ქონია იმის მცდელობაც მერიდან, რომ სამუშაოები დაწყებულიყო. ნაციონალური მოძრაობის თბილისის მერობის ყოფილი კანდიდატი, რომელიც ნარმანიასთან არჩევნებში დამარცხდა, ამბობს, რომ ყველაზე საგანგაშო და საფრთხის შემცველი თბილისში სწორედ ეს ცენტრალური მაგისტრალია. ამიტომ თბილისის მერიის პრიორიტეტი სწორედ ამ გზის რეაბილიტაცია უნდა გამხდარიყო. იმ ფონზე, როდესაც ასეთი გადაუდებელი სამუშაოს შესრულება ფორსმაჟორული წესით არ ხდება, მეორეხარისხოვან გზებზე და გასართობი ღონისძიებებისთვის კონკურსის გარეშე 150 მილიონის დახარჯვას ნიკა მელია კორუფციას და არასწორ მენეჯმენტს უკავშირებს. ვერავინ ვერ აუხსნის და ვერ დაუმტკიცებს, რა საჭიროება არის შენ ტენდერის გარეშე კომპანიას გაუფორმო კონტრაქტი, როდესაც შენ შეგიძლია გაუფორმო კონტრაქტი ტენდერის გარეშე იქ, სადაც დასაფორმებელია მართლა. აქ არ ფორმდება და ფორმდება იქ, სადაც სავალდებულო არ არის. ეთყობა აქ არ აწყობს და არ არის რენტაბელური მათთვის. თბილისის მერიის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი, რომელსაც თბილისში გზების რეაბილიტაცია ეხება, გორგასლის ქუჩაზე არსებულ ვითარებას ფორსმაჟორად არ მიიჩნევს. ავთანდილ სუდაძე ამ ცენტრალურ მონაკვეთზე სარეაბილიტაციო სამუშაოების შეფერხებას კერძო მესაკუთრეს აბრალებს, რომელიც ზიანის ანაზღაურებამდე მერიის მიერ დაქირავებულ მუშებს მის კუთვნილ ტერიტორიაზე არ უშვებს. ზულებულები ვართ, რომ შევცვალოთ პროექტი. შევცვალოთ პროექტი იგულისხმება, რომ ზედა მხრიდან მოგვიწევს აუცილებლად მუშაობა, ანუ გზის საიდანაც ჩაწყვეტილია და საიდანაც სავალი ნაწილია, იქიდან მოგვიწევს მუშაობა. სამწუხაროდ, მაგრამ არასახელმწიფოებრივი ხედვა აქვს ალბათ ამ ადამიანს. ვერ აუნაზღაურებდით ზარავსაც, რომს ქონოდა ზარალი ამ კერძო მესაკუთრეს. რესტორნები, გასართობი ობიექტები, ავეჯი, სხვადასხვა სატელევიზიო და რადიო მომსახურება. ეს იმ შესყიდვების არასრული ჩამონათვალია, რომელიც თბილისის მერიას ბოლო თვეების განმავლობაში 122 მილიონ ლარზე მეტი დაუჯდა. და ყველა ეს შესყიდვა ფორსმაჟორული წესით ერთპირთან მოლაპარაკების გზით განხორციელდა. არის შემთხვევები, როდესაც გამარტივებული შესყიდვა ახლად შექმნილი კომპანიებისგან ხდება, რაც ბევრ შეკითხვას ბადებს. კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი ყველა ამ შესყიდვას ფორსმაჟორად მიიჩნევს.
რაც შეეხება გამარტივებულ შესყიდვებს, არც ერთი შემთხვევა არ არსებობს, სადაც არ არის ან გადაუდებელი აუცილებლობა ერთის მხრივ იმ კონკრეტული საქმის შესასრულებლად, როგორც არის მაგალითად ავარიულ კორპუსებზე ან რაიმე სხვა სახის სამუშაოებზე, როგორც იყო მაგალითად ელბაქიძის აღმართი, სადაც აუცილებელი იყო და გადაუდებელი იყო ეს სამუშაოები. როდესაც საუბარია ახალგაზრდულ ოლიმპიადაზე, ოლიმპიურ ფესტივალზე, როდესაც წლების წინ იყო ცნობილი, რომ ამ ტიპის ფესტივალი ჩატარებული იყო თბილისში, ბუნებრივია შემსყიდველი ორგანიზაციის ვალდებულება იყო, რომ გაცილებით კარგად და ზედმიწევნით დაეგეგმა შესყიდვების პროცედურები, რომ არ ყოფილიყო ერთის მხრივ გამარტივებული შესყიდვების გამოყენების საჭიროება და მეორეს მხრივ არ ყოფილიყო დამატებით ფინანსების მოძიების საჭიროება. სამგორში გახოკიძის ქუჩა ერთ-ერთია, სადაც სამუშაოები ფორსმაჟორული წესით ერთ პირთან მოლაპარაკების გზით განხორციელდა. თბილისის მერიამ ამ გზის რეაბილიტაციაში 8,400,000 ლარი გადაიხადა. ადგილობრივები ამბობენ, რომ გზა გაფუჭებული არ იყო და არანაირ გადაუდებელ აუცილებლობას მისი გაკეთება არ წარმოადგენდა. ერთი თვის წინ გაკეთებული გზა კვლავ გადათხარეს და ამ ქუჩაზე ახლა უკვე სხვა კომპანია მუშაობს. რაც შეეხება გზას და გზის საფარს, იყო ნორმალური პირობები, ნორმალური საფარი და არანაირ დაზიანება არ იყო, რომ დაუშვათ აქ საჭიროება მოეთხო, რომ გათხრილიყო ესენი. მოსახლეობა ამბობს, რომ გახოკიძის ქუჩა პირველად 2015 წლის იანვარში გადათხარეს. სამუშაოები კი 4 თვის შემდეგ აპრილის ბოლოს დაიწყეს. ამ 4 თვის განმავლობაში შესაძლებელი იყო ტენდერის გამოცხადება, რაც თბილისის ბიუჯეტს დაზოგავდა. ამბობს არასამთავრობო ორგანიზაცია მედიატორის დამფუძნებელი. ეს ქუჩა არის ნათელი მაგალითი და დადასტურება კორუფციის, უუნარობის და ცუდად შესრულებული სამუშაოსი. ქუჩის რეაბილიტაცია დასრულდა დაახლოებით 1 თვის წინ და დაჯდა 8 მილიონ ლარზე მეტი. აქ მილების და გზის შეკეთება, მიუხედავად ამისა, დღემდე სავალალო მდგომარეობაშია და ახლა უკვე დედაქალაქის მერიას ხელმეორედ უწევს, ასე ვთქვათ, ამ გზის გაკეთება. აკლაკნილი, აი დაბალი მაღალი ტროტუარი. ახლა ეს დადიოდა უშუალოდ გახოკიძის ქუჩის მსგავსად თბილისის მერიას ხელმეორედ გზის დაგება ისანში დოესის ქუჩაზეც მოუხდა. აქ ახლად დაგებული გზა იმდენად უხარისხო აღმოჩნდა, რომ სხვა კომპანიას მისი აყრა დაჭერდა. უხარისხოდ შესრულებულ სამუშაოებზე ჯერჯერობით კომპანიის პასუხისმგებლობის საკითხი არ დამდგარა. ორი და მეორე კომპანია ეს კაი ბიჭები არიან, კაი ხალხი არიან. ხოდა სულ ამოთხარეს ხელმეორედ ტროტუარები ამოთხარეს ამne. ხელმეორედ გააკეთეს ახალი კომპანიამ, რომელსაც 50% ავანსის სახით ჩაურიცხეს, რაც 300,000 ლარამდეა. მიუხედავად ავანსისა, მიუხედავად გადახდილი თანხისა, ამ კონკრეტულ მისამართზე იმ კომპანიამ ეს ვალდებულებები ვერ შეასრულა და ამაზე საუბრობს ადგილობრივი მოსახლეობაც. გამოდის, რომ 300,000 ლარი კომპანიამ მიითვისა, ამაზე რეაგირება დედაქალაქის მთავრობას არ აქვს. შეერთება ძველი და ახალი ასფალტბეტონისა, ესეც გარკვეული ხარვეზებით არის გაკეთებული. ახლად გაკეთებული გზების ხარისხის შეფასება, რომელთა დიდი ნაწილი უტენდეროდ არის შესრულებული, ჩვენ ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორს, ინჟინერს კოტე მჭედლიშვილს ვთხოვეთ. აქ უნდა იყოს ბორდიურით გამოყოფილი ტროტუარი, რაც არ არის გაკეთებული აქ. აი ეს ტროტუარი დასამთავრებელია, ეს ტროტუარი უნდა შეერთებულიყო ამ ქუჩის ტროტუართან 1-5 მეტრის მანძილზე მაინც. და ეს აქედან ამოსული ტროტუარი კიდე უნდა გრძელდებოდეს აი ამ ის გაასურებ. გამოწვეული ემის რომ ან რემონტია განხორციელებული უხარისხოთ, ან კიდევ საერთოდ არ არის ხელი ნახლები ასფალტის დაგების დროს. ვიღაცა მკვეთრად მანევრს გააკეთებს, რომ არ უნდა შეეხოს ამას და მკვეთრი მანევრირებით გადაიწევა იქი და უკან მომავალი კიდე დაეჯახება. ან შეიძლება ჩაინგრეს სულად. 7 თვე 300 მეტრიანი ქუჩის გაკეთება 7 თვე შეიძლება? როცა 1-5 მეტრის საქმე. ჩვენი ანამინში ესე დავდივარ, აცაბაცა. რო გუბეში აჩავალ, ჩავდგაფე. აი დააგეს ისე რომ აზრი არ იყვნენ როგორ უნდა გაიკეთებინა. ნარმანია და მისი მთავრობის წევრები მოწოდებული არიან, რომ შეკულებები აფორმოს კომპანიებთან, რომლებიც აკავშირებული არიან მათთან კომპანიებთან, რომელსაც არანაირი გამოცდილება სამუშაოების წარმოების არ აქვს, ისინი უბრალოდ მასთან გზნობენ თავს კომფორტულად, იმიტომ რომ პირადი ინტერესები აკავშირებს. ამის ნათელი დადასტურება კიდევ ერთხელ ვიმეორებ არის თუნდაც ეს კონკრეტული შემთხვევა.
ნაციონალური მოძრაობიდან საკრებულოს დეპუტატის ირაკლი აბესაძის განცხადებით, ტენდერების ჩატარება თბილისის მერიის ხელმძღვანელობის ინტერესებში არ შედის. მისი გათვლებით 150 მილიონი ტენდერებით რომ დახარჯულიყო, თბილისი გაცილებით ხარისხიან გზებს მიიღებდა და ბიუჯეტს 15 მილიონი ლარი დაეზოგებოდა. დამატებით კიდე 18 მილიონი ლარის სესხი აიღეს, კომერციული სესხი 10% უნდა იხადოს წლიურად სახელმწიფომ, ანუ დაახლოებით 20 მილიონი ლარის ხარჯი იქნება გაწეული, 18 მილიონი ლარის სამუშაო შესრულდება და ეს უკვე ძალიან არასწორია და რაც თავარია, საქართველოს მთავრობის ნახმობით ეს თანხაც იხარჯება გამარტივებული ტენდერით. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი შესყიდვების შესახებ კანონზე დაყრდნობით ამბობს, რომ გამარტივებული შესყიდვა მხოლოდ სტიქიური უბედურების, მიწისძვრის და სხვა ფორს-მაჟორულ სიტუაციაში უნდა ხდებოდეს. გამარტივებული შესყიდვების დროს გაცილებით მაღალია შანსი, რომ კონკრეტულმა იმ კომპანიამ მიიღოს თანხა შესაძლებელი სამუშაოებისთვის, რომელიც შეიძლება იყოს რომელიმე მაღალჩინოსნის ფავორიტი კომპანია. შეიძლება პირდაპირ ინტერესთა კონფლიქტი არ იყოს, მაგრამ იყოს ლობირების ელემენტი. ტენდერის შემთხვევაში ამის ალბათობა გაცილებით ნაკლებია, რადგან იქ არის ვაჭრობა. თბილისში დაგებული ასფალტის ხარისხის მუნიციპალური ლაბორატორია ამოწმებს. ლაბორატორია დევს დასკვნას ასფალტის სისქეს, სიმკვრივე, ტკეპნის ხარისხი და ფორიანობა ჯდება თუ არა სტანდარტებში. თუ კი დასკვნის მიხედვით ასფალტის ხარისხის სტანდარტებს არ აკმაყოფილებს, კეთილმოწყობის სამსახურმა შესრულებული სამუშაო არ უნდა ჩაიბაროს. ირაკლი აბესაძე ამბობს, რომ უხარისხო ასფალტის ჩაბარება ხდება, ვინაიდან მერიის მაღალჩინოსნებს გარკვეული დაინტერესება აქვთ. ლაბორატორიის დასკვნა კი სანდო არა. იქ თბილისის მერიის და საკრებულოს მაღალჩინოსნების ნათესავები არიან დასაქმებული, რაც პირდაპირ ინტერესთა კონფლიქტია. ესე იგი, მთლიანი კორუფციული ჯაჭვი არის თბილისის მერიაში შექმნილი, დამკვეთი კეთილმოწყობის სამსახური, ხარისხის შემოწმებელი, თბილისის მუნიციპალური ლაბორატორია, სადაც ასევე დასაქმებულები არიან მათი ძალიან ახლო ნათესავები, მეგობრები. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ იქ მუშაობს და გზების ხარისხზე სწორედ ერთ-ერთი პასუხისმგებელი ადამიანი არის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის ახლო ნათესავი მიხეილ დოიაშვილი. დასაქმებულია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩემი ნათესავი რამეს წყვეტს, იქ ის არის ჩვეულებრივი თანამშრომელი, არის საკმაოდ დიდი პროფესიონალი იმისა, რასაც აკეთებს. ის არის ჩვეულებრივი განყოფილების უფროსი საგზაო ნაწილში, განყოფილების უფროსი საგზაო ნაწილის. ბოლო 6 თვის განმავლობაში თბილისის მერიის 3 მაღალჩინოსანი კორუფციის ბრალდებით დააკავეს. თბილისის ზედამხედველობის აპარატის უფროსი ჯოკია ბოდოკია, ვაკის გამგებლის მოადგილე მამუკაცაავა და საბურთალოს რაიონის გამგეობის თანამშრომელი მიხეილ ქვირია. გზების დაგების პროცესში კორუფციის გამოვლენის მიზნით მასალები მთავარ პროკურატურაშია გადაგზავნილი. მერიის საქმიანობის შემოწმებას უახლოეს მომავალში სახელმწიფო აუდიტის სამსახურიც გეგმავს. აი ეს ამბები ხდება მერიაში და ამ დროს იმის ნაცვლად რომ დაუშვათ ეს გზები, დაგებული გზები და ასე შემდეგ გაკონტროლდეს ვიცემერი, მაგალითად ერთ-ერთი ვიცემერი თბილისის, იმისთვის იცლის რომ Facebook-ზე დაждდეს და ხმამაღლა იოცნებოს რომ მისთვის არასასურველი რეაქცია არასოდეს არ გავიდეს ეთერში. მე პასუხს მე არ ვაპირებ, იოცნებეთ ბატონო ირაკლი ლექვინაძე. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ ძალიან